მოგესალმებით მეგობრებო ამ ახალ წელს გილოცავთ ყველას მოკლედ დაგვიდგა ჩვენ დრაკონის წელიწადი მწვანე დრაკონის წელიწადი და ეს მწვანე დრაკონის წელიწადი მოუტანს ყველას აი ესეთ რაღაცებს ქაოს აღმავალ დაღმავალ წერტილებს მოკლედ ზენიცსა და ქვემო წერტილში ყოფნას მოგანიჭებთ ალბათ ყველას. ახლა რა ზენიტი და ქვენიტი რა ქვია ზენიტის საწინააღმდეგო სიტყვას არ ვიცი მართალი კითხეთ. Და ხო, ახლა რაც შეეხება იმას, რომ ზოგს ეშინია ხოლმე, რომ როგორ ასლაპარაკობ, ეს ხომცაში შეა დაბალ ვიბრაციებში ყოფნა და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ დაბალ ვიბრაციებში ყოფნა გვაძლევს ზუსტად იმის შესაძლებლობას, რომ გვაგრძნობინოს და მიგვახვედროს თუ რას ნიშნავს მაღალ ვიბრაციებში ყოფნა და სწორედ აქედან გამომდინარე, რომ დაბალი ვიბრაციები და მაღალი ვიბრაციები ადამიანმა უნდა გამოსცადოს, ეს მნიშვნელოვანია სულის ზრდისთვის. ახლა მინდა დღეს ვისაუბრო იმ თემაზე, რას ნიშნავს სიგილის გამოთვლა და როგორ შეიძლება ადამიანს ადამიანი გამოითვალო თავისი ჩარჩოს მიხედვით, ხო? აი თუ თქვენ დაკვირვებულ ხართ იმას, თუ ოკულტისტები რას იყენებენ იმისათვის, რომ ადამიანი გაშიფრონ რას წარმოადგენს მისი დაბადების პოტენციალი, ხო? თუ ის არ არის ჯერ ჩარჩოდან გასული, ოკულტისტები იყენებენ ასეთ რამეს. ეხლა გაჩვენებთ, მოგესალმებით მეგობრებო. შემომიერთნენ. ესე იგი, ოკულტისტები იყენებენ სწორედ ასეთ გამოთვლებს, მეგობრებო. მოდი ეს გვერდზე გავწიოთ. და ალბათ მიხვდებით, ვინც გარკვეული ამ საკითხში, ეს რას ნიშნავს. ეს ავიღე ახლა უბრალოდ პირობითად, რომელიღაცა დაბადების წელი და ახლა აგიხსნით აქ რა ხდება. როდესაც ადამიანი, რომელიც ამ საკითხში გარკვეულია, და ანუ იხილავს რა თქვენს დაბადების წელსა გამოთვლის სწორედ აი ამ ჩარჩოს და სიგილას, ხო? მას უბრალოდ ეცოდინება თქვენი ხართ და რა გაქვთ თქვენს თავზე სამუშაო იმისათვის, რომ თქვენ გახვიდეთ ჩარჩოდან. ზემოთ თქვენ ხედავთ აი აქ ჩემ ლოყასთან 25 ივნის დაბადებული 91 წელში ვინმე პირი რომლის სიგილაც გამოვითვალე. აგიხსნე ახლა მოკლედ რას ნიშნავს ეს. ესე იგი, მისი შინაგან თვისებებს წარმოგიდგენთ. იმედია არ მიწყენს ეს ვიღაც პირი. მისი შინაგან თვისებებს წარმოგიდგენთ. ესე იგი, მას აქვს მაღალი ენერგეტიკა, მაღალი ენერგეტიკის სოციალური ენერგეტიკის მქონე ადამიანი, მენტალური ენერგეტიკა აქვს მას მაღალ დონეზე, თუმცა მას არ აქვს ზეციური მფარველობა იმისათვის, რომ მას ჰქონდეს წვდომა იმიერ სამყაროსთან, ანუ ოკულტიზმში, ან სხვადასხვა ეზოთერიკაში, ან სხვადასხვა საკითხებში, რომელშიც მთავარია ჩვენ ადამიანებს ჰქონდეს წვდომა. ეს აუცილებელი ხაზი, რომელიც არის 2-იანი, 5-იანი და 7-იანის ხაზი არ აქვს მას, თუმცა მას აქვს მაღალი სოციალური მოთხოვნილება, რომ ის იყოს სოციუმში დაკავებული თავისი ენერგეტიკით. მან უნდა ისაუბროს ხალხთან და მას აქვს, რა თქმა უნდა, ამის ნიჭი და საშუალება. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ მას აქვს დაბალი თვითშეფასება, რაზეც სამუშაო აქვს იმისათვის, რომ მას ჰქონდეს საკმარისი თვითშეფასება იმისათვის, რომ სოციუმში გავიდეს იგი და თავისი თავი წარადგინოს სოციუმში. ამისათვის საჭიროა მისთვის ვინმე მენტორი ან თვითონ იყოს თავის მენტორი. არაჩვეულებრივი ენების ნიჭი აქვს ამ ადამიანს. მინდა გითხრათ, შესაძლებელია, რომ იყოს ასევე კარგი მუსიკოსი, ხელოვანი, ან რაც ხელებთან არის დაკავშირებული, მას აქვს ამის დიდი ნიჭი. მაშასა და მე თუ ამ პიროვნებას მისცემთ გიტარას ხელში ან პიანინოსთან დასვავთ, ის აუცილებლად შეითვისებს ამ ინსტრუმენტებს, იმიტომ რომ მას აქვს დაჯილდოებულია სწორედ ამ თვისებებით, რაც შეეხება ხელებს და ხელებით გაკეთებას. კერვა, ძერწვა და ასე შემდეგ ხატვა. როგორ ხდება ამის გამოთვლა? ამის გამოთვლა ხდება, მეგობრებო, იმით, რომ გავიარე კურსები
ბატონ მალხას გველუკაშვილთან და შევისწავლეთ იქ ამის გამოთვლა როგორ ხდება ერთ გაკვეთილში. ეს არ ჩაეტევა, ამიტომ ამას სჭირდება შესწავლა. ეხლა რაც შეეხება მისი ოჯახის ხაზი, ძალიან კარგად არის, თუმცა მისი ოჯახის ხაზი რომ მთლიანად შედგეს, მას აუცილებლად მოუწევს თავისი მეს დათმობა იმისათვის რომ განხდეს ემპათიური, რადგან მას რუიანი არ აქვს. აი ნახეთ, რუიანი შემოხაზული მაქვს მე, რადგან რუიანი შედგა აქ ერთიანების ხარჯზე, ხო? ერთიანები არის მე, რომელიც დათმობაც მოუძებს ამ პიროვნებას იმისათვის რომ ოჯახს, რომელსაც შექმნის, შეინარჩუნოს ბოლომდე. რომ არ დაიშალოს ეს ოჯახი. ეხლა რაც შეეხება ოთხიანს, ოთხიანს ასევე შემოხაზულია, რადგან მის თვისებაში ოთხიანი არ არის, მაგრამ გამომუშავებადია. გამომუშავებადი თავისი მენტალური თვისებების ხარჯზე, ანუ იმ მენტალური ძალის ხარჯზე, რომელიც მას გააჩნია დაბადებიდან, ანუ ორიანების ხარჯზე, მას შეუძლია მართალია, რომ სოციუმით დაკავდეს, ან იყოს ფიზიკურად სუსტი, ან ფიზიკურად გაძლიერდეს და იყოს სოციუმის მუშაკი, ხომ? აი ესეთი რაღაც შეგვიძლია ვთქვათ აქ. თუმცა მას ურჭირს, რასაც დაიწყებს, ვერაფერს ვერ ამთავრებს. ასე რომ მისი ჩარჩოდან გაუსვლელობის შემთხვევაში, რასაც დაიწყებს, ვერასდროს ვერ დაამთავრებს. ეს არის მისი სისუსტე. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, მას სჭირდება ყველაფერი, რასაც დაიწყებს, რომ ბოლომდე მიიყვანოს, იყოს ჩარჩოდან გასული. ჩარჩოდან გასვლა კი ქვია, როდესაც შენ სწორედ აი ამ ყველა იმ მონაცემს, რაც ჩამოთვლილია შენ დაბადების წერტილიდან, ყველას გაანგრევ და ყველაზე მაღლა დადგები, ანუ იტყვი ასეთ რამეს: კი არ მამოძრავებენ ციფრები და პლანეტები მე, არამედ მე ვამოძრავებ მათ. ხდებით? ეს არის ჩარჩოდან გასვლა და სწორედ ამას მოითხოვდა ქრისტე ჩვენგან. მართალია, ოკულტისტები, ეზოთერიკები, სხვადასხვა ტიპის ადამიანები ამ ყველაფერს ჩვენ გვიწერენ, გვეუბნებიან და გვარიგებენ, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რამ: ჩვენ შეგვიძლია ადამიანებს ამაზე უფრო მაღლა დგომა. ანუ ჩვენ საკუთარი თავის, საკუთარი ბედის ყოველ წამიერად, ყოველ წუთიერად შეცვლა. ასე რომ მე თუ ამა და ამ წელს დავიბადე ასე და ასეთ მონაცემებში, მე ნებისმიერ შემთხვევაში, თუ კი მე გავანგრევ ამ ჩარჩოს, შემიძლია შევცვალო ჩემი ჩარჩო ისე როგორც მინდა, ანუ ჩემი სიგილა დავწერო თავად. ეხლა რაც შეეხება დაბლა, ქვემოთ ხედავთ, თქვენ სიგილაში ჩასმულია სწორედ იმ გამოთვლის ნიადაგზე ადამიანის ფიზიკური სახე. ანუ მოდი სხვას გაჩვენებთ. სხვას გაჩვენებთ, კიდე დავამატებ ამას წავშლი. ამას წავშლი და მივუმატებ სხვას. მაგალითად, პირობითად რომ ავიღოთ, აი ეს მეგობრებო, რომ გამოვითვალე მე და ჩემი მეუღლის სიგილა, აღმოჩნდა რომ ეს არის ძალიან იშვიათი, აი უიშვიათი ეს შემთხვევა, როცა ჩემი მეუღლისა და ჩემი სიგილა სწორედ ერთ-ერთში ჩაჯდა. ანუ გამოდის რომ რა გამოდის? ნახეთ, ქრისტე ამბობს: თუ ადამიანი არ არის თავის ნაირთან, მაშინ ის ცოდავს. ხომ? ნებისმიერ ადამიანს, რომელიც თავის ნაირთან არ არის, ის სწოდავს. თავისი, რაც არ უნდა ოჯახი გერქვას, მაინც სწოდავ. ერთი სიტყვით, აქედან გამომდინარე, მე დავასკვენი ის რომ ქრისტე რასაც ამბობდა, სწორედ ყველაფერი ჯდება, აბსოლუტურად ყველაფერი ჯდება, ეს ოკულტიზმიც, ეს ეზოთერიკაც, ეს ასტროლოგიაც და ასე შემდეგ, ყველანაირი ინფორმაცია, რასაც გვაწდიან, აი ეს ცნებები ქრისტეს გამოყენებული ჰქონდა თავის სწავლებებში. აქედან გამომდინარე, ჩვენ პირნათლად ვხედავთ, რომ წყვილები, რომლებიც ერთმანეთს შეუღლებიან ერთი სიტყვით, ანუ ერთმანეთისთვის გადაწყვეტენ ერთად ცხოვრებას, ისინი არიან ერთნაირნი, ერთნაირნი უნდა იყვნენ. ნახეთ, ეს არის მეტად მნიშვნელოვანი და ძალიან დამაფიქრებელი საკითხი, რომ ჩვენ ყველა ისწავლება, რაც ჩვენ მოგვაწოდეს ჯერ კიდევ დაცემულმა ანგელოზებმა, აი სწორედ ენოქის დროს
გამოვიყენოთ იმ საკითხში, როცა ქრისტე გვაწვდის ჩვენ ინფორმაციებს, რას გვეუბნება, ხო? ეს გადავამოწმოთ და შევადაროთ ერთმანეთს, რომ აი რა ჭრილში შეგვიძლია ჩვენ შევაჯამოთ ესენი ერთმანეთთან. ეხლა რატომ მომინდა დღეს ამაზე საუბარი, მართალი გითხრათ, არ ვიცი, მაგრამ მომინდა რომ დღეს გამენდოს თქვენთვის, რას ნიშნავს სიგილის დაწერა, რას ნიშნავს ჩარჩოდან გასვლა. ჩვენ თუ ვიმსჯელებთ იქით, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ყველაფერი ჩვენ გეომეტრიული ფიგურებიდან სიმბოლოებში და ყველაფერი სიტყვა, რაც პირველად იყო გამოვიდა შემდეგ ფიზიკაში, ფიზიკურად განხორციელდა და ის აისახა როგორც ესეთი გეომეტრიულ ფიგურებში, ანუ სიმბოლოებში, ჩვენ ამას უნდა დავაკვირდეთ და ვთქვათ, რომ მათემატიკა ეს არ არის მცნება, რომელიც უბრალოდ ისე მოგვეცა. არც გეომეტრია და არც ნებისმიერი ჩვეულებრივი მეცნიერება თუ სიმბოლური მეცნიერება არ არის ტყუილად მოცემული ჩვენთვის. ჩვენ უნდა შეგვეძლოს ამ ყველაფრის ერთმანეთთან დაკავშირება. და ყველაზე მნიშვნელოვანი, არა მარტო დაკავშირება, არამედ მათი სწორი გამოყენება. სწორი გამოყენება არის ის, როდესაც შენ ინფორმაციას იღებ, მაგრამ მას არ მიმართავ როგორც ესეთი მჩხიბაობა, ან როგორც ესეთი ვინმეს ბედის შეცვლა, ან როგორც ესეთი შენი საკუთარი ბედის შეცვლა და არამედ უბრალოდ მიმართავ იმისათვის, რომ შენ იყო გაცნობიერებული იმაში, თუ რა ინფორმაციებს გვაწოდიან მთლიანად სამყაროდან ნებისმიერი არსებები, თუნდაც დაცემული ანგელოზები თუ ქრისტე. და ყველა ინფორმაცია, რაც კი ჩვენამდე მოდის, მერე ქრისტეში გადავამოწმოთ. ეს არის ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და ალბათ იმიტომ გეუბნებით ამას, მეგობრებო, ამას იმიტომ გაწუდით ახლა ახალი წელიწადისთვის, ან წელისთვის, ახალი წლისთვის, რომ გახშირდება ასეთი ინფორმაციები, რასაც ახლა მე გაწვდით თქვენ. ნუ მიმართავ, ანუ მე ჩემი რჩევა არის ეს უბრალოდ, თქვენ რაც გინდა ისკენეთ, როგორც თქვენი გული გადაწყვეტთ, ისე გააკეთეთ. თუ კი გინდათ რომ მიმართოთ ადამიანებს, რომლებიც აი ამ საკითხებს, ამ საკითხით ითვლიან, ახლა კიდევ სხვას გაჩვენებთ მე, მაშინ თქვენ ისიც უნდა იცოდეთ, რომ თქვენ არასდროს არ ახართ დასხვეული იმისგან, რომ ადამიანები, რომლებიც არასწორად ფლობენ ინფორმაციებს, შეიძლება ბევრი შეცდომა დაუშვან თქვენ საკითხებში და ასევე ყველა ადამიანი სანდო არ არის, რომელთაც თქვენს დაბადების თარიღსა და თქვენს დაბადების მონაცემებს ანდობთ. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი მჩხიბავი, რომელსაც თქვენ ანდობთ, რომელსაც თქვენ გაანდობთ თქვენს დაბადების წლებს და რიცხვებს და საათებს და წუთებს და ამას სურათსაც დაუმატებთ, საშიშროების ქვეშ გახართ. ამიტომ მე ჩემი გაფრთხილება ის იქნება, რომ ნურავის ნუ ენდობით ბოლო ჟამს ყველა-ყველას მოატყუებს და ამიტომ ჩვენ ერთი რაც გვევალება ჩვენ, ეს არის ნუ გაინტერესებს ის ვინ ხარ შენ, არამედ გაინტერესებდეს თუ რად გარდაქმნით თავს, ხომ? შენ იმას კი ნუ შეხედავ, მე რა ჩარჩო მაქვს დადებული, არამედ შენ შეხედე, შენ თუ არ მოგწონს შენს თავში ესა თუ ის თვისებები, შენ უნდა გამოასწორო. ყველა შემთხვევაში ჩვენ გვევალება მოვუსმინოთ ქრისტეს სიტყვას და ქრისტეს სიტყვის გაგება არის სახარებიდან, სახარებაში წერია ამის შესახებ და ნებისმიერი თქვენგანი, რომელიც ამ სახარებას აიღებს ხელში და დაიწყებს კითხვას, მას ინფორმაციები გაეხსნება ადრე თუ გვიან, მაგრამ მაინც გაეხსნება. მე მინდოდა ამის თქვა, მეგობრებო, და ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ ვხედავთ ამ სიგილებისა და გამოთვლების სახით, მოდი გავთიშოთ ესენი, არის მხოლოდ გონების გადატანა იმაზე, თუ პრინციპში ყველაფერი აქვს ქრისტეს ნათქვამი, ანუ ქრისტეს სიტყვიდან გონების გადატანა ერთი სიტყვით რა. ყველაზე ადვილი გზა არის ჩვენ რომ გავიგოთ ამ ცხოვრებაში რა გვევალება, მოუსმინოთ ქრისტეს და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. აი მაგალითად, ბევრი ადამიანი მე ვიცი, რომელიც დაეძებს რწმენას, დაეძებს ფილოსოფიას, დაეძებს იმ ფილოსოფიის ნათქვამებს, კითხულობს, აი რა ვიცი, ალბათ უამრავი წიგნები აქვს წაკითხული და უამრავი ფილოსოფოსის თუ მეცნიერის
სიტყვებით ისაუბრებს, მაგრამ თავისი არ გააჩნია. აი სწორედ ქრისტე რაზე საუბრობდა, იცი? შენ გამოიმუშავე შენი. მართალია ნიცშემ თქვა ეს, მართალია იუნგმა თქვა ეს, მართალია არისტოკრატემ თქვა ეს, მაგრამ არისტოტელემ, მაგრამ შენ რა, შენ რასაც ფიქრობ, შენ ეს არის მნიშვნელოვანი, შენ რას ფიქრობ. მართალია, მართალია ჩვენ გვიყვარს სხვისი სიტყვებით საუბარი, იმიტომ რომ ჩვენი არ გაგვაჩნია და ნაკლებად გვაქვს ხოლმე იმის ძალა, რომ ჩვენი რამე ვთქვა, ჩვენი სიტყვა ვთქვა და ესეც ჩადებული პროგრამაა, რომ შენი არ უნდა თქვა. თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ პირველ რიგში რასაც უნდა ეძებდე, იმას უნდა ეძებდე, რომ შენში რა არის, შენში, შენ რას გეუბნება შენი შინაგანი. იუნგმა თქვა ეს, კი ბატონო, შენ ეთანხმები თუ არ ეთანხმები? არის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც პირდაპირ იმ პროგრამებს, რაც სხვებმა დააპროგრამეს, იმას იღებს თავისად და პირდაპირ გეუბნება, რომ აი იმან თქვა ეს და მეც მივმართე ამ ხერხს და აი რა მაგარია. თუმცა მინდა გითხრათ რა, რომ ჩვენ არ გვევალება სხვის ნათქვამზე სიარული, არ გვევალება. ეს არ არის ჩვენი დავალება. ჩვენი დავალება არის, რას გვეთქვის ჩვენი გული, იმაზე სიარული. უმაღლესი დავალება ჩვენი არის, რომ მოვდივართ ამ დედამიწაზე, გავიგოთ ჩვენს გულში რა დევს. იმიტომ რომ შენ არ იცი, რა სიწმინდით შემოვა შენში სული წმინდა და რა სიწმინდეებს მოგაწოდებს. ამიტომ შენ დააგვირდი შენს თავს და არასხვის ნათქვამზე მოივლი. შეგიძლიათ წაიგოთ ხო უბრალოდ სააზროვნოდ სხვისი დაწერილები და ნათქვამები, მაგრამ პირველ რიგში რაც გევალება არის შენი გამოთვლა. ასე რომ მეგობრებო, კითხვები თუ გაქვთ, ზოგადად რაც არ არის მატრიცაში, არ ნიშნავს რომ მისი შეძენა არ შეიძლება განვითარება. კი, ეგრეა. ყველაფერი შეიძლება ჩვენ ვამოქმედოთ. ჩვენი აზრი არის ყველაზე მნიშვნელოვანი. შენ თუ დაგაჯერებენო ხარ ესეთი, შენ იქნები ეგეთი. შენ თუ იტყვირო, არა მე ეგეთი კი არ ვარ, აი ესეთი ვარ, ნახე? აი ესეთი ვარ. ნახე? აი ესეთი ვარ. მაშინ შენ იქნები ეგეთი. რამე თუ კითხვა თუ გაქვთ, შემიძლია გიპასუხოთ. მაგალითად, ახლა იმ დღეს ვკითხულობდი, ძალიან საინტერესო წიგნს, შესაძლოა გამოთვლა საკუთარი სახელისა და გვარის მიხედვით, ქართული ასომთავრულის მიხედვით, ანუ ქართული ამბანის მიხედვით, რამას პატარა იცის შედგენილი ამბანია და ძალიან კარგი, ძალიან კარგი საინტერესო რამ არის რა. მე მაგალითად ჩემი სახელ და გვარით რომ გამოვითვალე, ბოლოს რაზე ჯდება, ეს არის სასიკეთო მუშაობა. ანუ ჩემი სახელი და გვარი დაჯდა სასიკეთო სამუშაოზე, ანუ სასიკეთო თუ ხო საკეთილ დღეო სამუშაო, ესეთი რაღაცა იყო და ჩემი მეუღლის დაჯდა სიმტკიცე, გონიერება, რაღაცა რაღაცა, ძალიან მაგარი რაღაცები და მე ვთქვი ო. და ჩემი პირველი სახელი და გვარი, ანუ დაბადების სახელი და გვარი არის და მავიცხდა რა იყო, რაღაცა სიმტკიცე და მრისხანება. ხო, მრისხანება აუცილებელია იმისათვის, რომ წისვლა ქონდეს ადამიანს. იქ როგორ გითხრათ, ხა საინტერესოდ იყო აღწერილი რა, ნებისმიერი ასობგერის შეცვლა ცვლის სამყაროს სიხშირეებს და სწორედ აქედან გამომდინარე, როცა ქართულმა ენამ დაკარგა ხუთი ძირითადი ანბანური სისტემიდან ხუთი ბგერა, ისა ხმოვანი, ეს იყო ხმოვანი თუ თანხმოვანი, არ ვიცი ზუსტად რომლებია ეგენი, მაგრამ აქ არის ერთ-ერთი მაგალითად აი ესეთი ხო, რაც ესე იყო ახსნილი, რომ ავარჯიშებდა ფარისებრი ჯირკვლის მდგომარეობას. ანუ თუ იმ სიტყვას ასობგერას ხშირად გამოიყენებდი შენს
სიტყვათა რაციონში, მაშინ შენ ავარჯიშებდი ავტომატურად ფარისებრი ჯირგვარს. რაც დაიკარგა შემდეგ, თქვენ იცით, რომ ქართული ანბანიდან 500 ოგერაა მოკლებული, ერთ-ერთი არის ემერვე, იოტა, ხ და ე. რაღაცნაირი გამოთქმაც კი აღარ ვიცით უკვე როგორ გამოითქმობოდა მაშინ ის ასოგერები და ეს თავისებურად ქართულ თვითონ იმ დნმ-საც კი ცვლის, ანუ დნმ-ის შეცვლის დონეზე არის ასახული იმ ასოგერების დაკარგვა, რაც ჩვენ დავკარგეთ, როცა დავკარგეთ. და აი სვანებს ჯერ კიდევ შემონახული აქვთ ეს ასოგერები. აი თუ გაგიგიათ ესეთი ხისტად რო იძახიან რაღაც სიტყვებს, ხო? აი ეს სიხისტე თურმე თვითონ სიტყვაში ადამიანის ჯანმრთელობაზე კარგად მოქმედებს. და როდესაც ახლა ჩვენ ენას როგორც დავარბილებთ, ახლა ხო ეს რიებსაც ვეღარ ვიძახით და ლიებსაც ვეღარ ვიძახით, სწორედ როგორც დავარბილებთ, ისე მოეშვება ჩვენი სხეულის და შესაბამისად, რა თქმა უნდა, აზროვნებას. ჩვენი სიხშირეც დაბალ დონეზე დავადა, ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული. ამიტომ მნიშვნელოვანი რა არის, იცით, მეგობრებო, ჩემი აზრი და ეს ჩემი სულ პირველი მოწოდება იყო, რომ ჩვენ უნდა აღვადგინოთ ჩვენი ასომთავრული ისევ ჩვენი ძველი სიტყვები. მე მაგალითად ძველი ქართული სიტყვების გავეცანი ძალიან ბევრს და ძალიან ბევრი არის ისე შეცვლილი, რომ ჩვენ ვერც კი გავიგეთ. აი ეხლაც ის იცლება მაგალითად მე ხშირად დამუშვა შეცდომა ამ სიტყვებში გვერდზე და გვერდზე. აი ნახე, ჩვენ შეიძლება ავტომატურად გამოვიყენოთ ეს სიტყვა გვერდზე ძთი და არა დზთი, ხვდებით? ანუ იმდენად ფორმირდება ეს სიტყვები და იმდენად იცვლის სახეს, რომ ავტომატურად ჩვენ არ ვიცით ამას რა დადებითი ან უარყოფითი თვისებები შეუძლია მოიტანოს შემდეგ მომავალში. იმიტომ რომ თუკი ჩვენ რაიმე სახის ბგერას შევცვლით ჩვენს არსში, თქვენ იცით, რომ პირველად იყო სიტყვა და ყველაფერი შედგა მერე სიტყვის ძალით, ხო? და როდესაც სიტყვის ძალას შემდეგ ისევ აზრი, ისევ თავისი სიტყვის ძალა ეკარგება, მაშინ, რა თქმა უნდა, თავისთავად ეკარგება ამ სიტყვას თავისი ძალაც. და საერთოდ სამყაროს თავისი ძალა და ცხოვრებას თავისებურად მერე, რა თქმა უნდა, ელფერს იცვლის. ამიტომ ყველაფერი დამარხული ენაში არს, ჭეშმარიტება დამარხული ენაში არს. ამას იოანე ზოსიმიც წერს და მრავალი სხვა მიმხვდარა სულიწმინდის სახით, ჩემის ჩათვლით. და ბატონ ჯორჯაძე ამაზე საუბრობდა და დღესდღეობით ძალიან ბევრი საუბრობს, განსაკუთრებულად რამაზ პატარაიძესა აქვს დიდი წვლილი შეტანილი იმაში, რომ ჩვენ დაგვანახა, რომ ქართული ენა არის უძველესი ენა და ის გამოთვალა და ის მეცნიერულად დაამტკიცა, რომ მართლაც უძველესი ენა არის ქართული ენა, ყველა ენაზე უძველესი ენა არის. და თიც დაგიქნევთ ყველას, ვინც ამას არ აღიარებთ, იმიტომ რომ არც არავინ არ იცით და თანაც აუფასურებთ თქვენ ენას, იმიტომ რომ ქართული ენა არის უძველესი ენა, მაგრამ იმ ქართულ ენას აღდგენა სჭირდება. მე რამდენიმე სიტყვა ამოვიწერე ძველი ქართულიდან, ახალ ქართულში როგორ არის სახეცვლილი და ძალიან ბევრ რამეს აზრი ეკარგება. თუ კი ის დღეს მაგალითად როგორც გვესმის იმ სიტყვას, აზრი ეკარგება. და თუ კი ძველ ქართულში შენ წაიკითხავ იმას სწორედ ისე როგორც უნდა წაგეკითხა, მაშინ მაგას აზრი ემატება, იმიტომ რომ შეხვდები, აა გასაგებია, ამას გულისხმობს ეს. აი მაგალითად გამახსენდეს რა ახლა ერთ-ერთი მაგალითი. არა, ვერ გამახსენდება, ეხლა ჩაწერილი მაქვს. შემდეგში ვისაუბროთ ამაზე. გისურვებთ მეგობრებო ბედნიერ წელს და ჩვენ რა გვევალება, იცით? ჩვენ გვევალება ის, რომ სხვაში და სხვაგან კი გარეთ კი არ ვეძებდეთ სამყაროს, ჩვენში ვეძებდეთ, ჩვენში ვეძებდეთ სამყაროს და ჩვენ თავში მოგზაურობით პოულობდეთ აი ამებს. პოულობდეთ ამებს. ესეთ რაღაცებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე მაგალითად
ჰემატრიული გაგება საერთოდ არ გამიგო არც ჰემატრიაზე არაფერი და არც ქართულ ანბანზე არაფერი, იმდენად რამდენადაც ეხლა ვიცი და თავისთავად გამიმხილეს, რომ ყოველივე დაფარული ჭეშმარიტება ენაში არს და ვადიდებდეთ ენას ვადი ანუ ჭეშმარიტებას მასში ვეძებდეთო და ნუ მოკლედ ძალიან საინტერესო რაღაცა ლექსის სახით მომეწოდა და ამ ლექსის სახით მერე გავარკვიე რომ თურმე არსებობს ჰემატრია, ჰემატრიული გამოთვლები, თურმე არსებობს აკაკი ჯორჯაძე, თურმე არსებობს სხვა ცინცაძე, თურმე არსებობს კიდევ სხვა და სხვა და სხვა ადამიანები რამას პატარა იცის ჩათვლით და ასე შემდეგ მეგობრებო და მე როცა გამიმხილეს ამის შესახებ საერთოდ აი კიდევ გეუბნებით რა არაფერი არ ვიცოდი ქართული ჰემატრიის შესახებ, თურმე ეს არსებობდა. ხვდები? ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ აი ამ გოგო ვიღაცა იმისგან მოიპარა, მაგრამ სრულიად თავისუფლად შემიძლია თქვა, რომ ეს მოვიდა თავისით ჩემთან რა. და ამიტომ ვამბობ რა, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც რაღაცა კვლევას მიაღწევს, ეს მისი კი არ არის, ეს არის სულიწმინდის, იმიტომ რომ სულიწმინდა გვაწვდის ჩვენ ყველა ინფორმაციას. ასე რომ ჩვენ აი მაგალითად მეცნიერებში ეს ქიშპია ახლა რომ აი მე მივაკვლია ამას, მე დავწერე და ეს ჩემია. შენი არაფერი არ არის, შენ არც არაფერს არ მიაკვლია და არც არაფერი არ გიშრომია. ეს არის სულიწმინდის შრომა. სულიწმინდამ გაგიხსნა შენ ეს ინფორმაცია და მადლიერი იყავი უბრალოდ რა. ამიტომ გამოსცემენ ხოლმე რაღაცა წიგნებს, დაწერენ და მე ერთმანეთის კი ერთად კი არ მუშაობენ ერთმანეთთან რა, ნუ რაღაცა თავის განვითარებას კი არ უყურებენ, არამედ აი მე ხო ეს უკვე ვიშრომე, დავწერე ეს ნაწერი ჩემია, ეს ნაშრომი ჩემია და ახლა უნდა გავყიდომე ეს ნაშრომი, თორე სხვანაირად რა არ დაგვიფასდება? ანუ რისთვის მოგცე შენ სულიწმინდა მე ნაშრომი, რომ ჩაიდო ეს შენთვის დააჯდეზე და ფულები ამუშაო? არ გამოგივა, სულიწმინდა არ დაგიფასებს მაგას, იმიტომ რომ შენ რაც სულიწმინდა მოგცა ხო, შენ ის მამონას გინდა, მამონას მსახური გახადო და არ გამოვა ეგრე რა. სულიწმინდა და მამონა ერთად ვერ იმუშავებენ. შენ თუ სულიწმინდა მოგცა, აი მაგალითად ახლა ჩემი ნათარგმნი ენოქის წიგნი აუღია საბას და გამოუქვეყნებდა თავისით ხო, თავისთან. არა მაქვს პრობლემა, იმიტომ არა მაქვს პრობლემა, რომ კარგი იქნებოდა რომ მას მოეწერა ჩემთვის, რომ მე ვიღებ შენ ნაწერებს, მაგრამ არ მომწერა და არც მაგაზე არა მაქვს პრობლემა, არა უშავს, დაცემული სულია, მაგრამ ძირითადი მიზანი იყო ის, რომ ეს ნაწერი გაეგო ყველას, ხო? ძირითადი მიზანი ჩემი. აქედან გამომდინარე, მე არც განურისხდი და არც ნაწყენი დავში, იმიტომ რომ ეს არის მიზანი, მეგობრებო. ჩვენ რა ჩვენთან რაც მოდის, სხვასაც გავანდოთ. ჩვენ თუ ისე იმ მდგომარეობაში დავრჩით, რომ ჩემია, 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 შენია, როცა შენია. ეს ცოტნე ხოლმე. შენია, როცა ჟენია. ეხლა თქვენ ჩამოთვით ის სიტყვა. ხო, ასე რომ ხუმრობაც კარგია ხოლმე ზოგჯერ. ეგ არის რა, რამდენიმე ჯერ ვცადე მე დავკავშირებოდი მეცნიერებს, რომელიც ამ მხრივ მუშაობენ, მაგრამ ყველას ჰქონდა ეს მე ვარ, მე დავწერე, მე გავაკეთე, მე გამოვიცანი, მე ამდენი ნაშრომი გავაკეთე, მერე რო გააკეთე, აგერ მეც მოვედი შენთან და მეც გამეხსნა და იქნება ერთად რამე გავაკეთოთ. არა, ის უნდა იყოს იმის, შენ ხარ, მე ვარ, ხვდები? ჩვენ, აი ეს ფენომენი ჩვენ არ არსებობს ჯერ და ისoret მაგას გვეუბნებიან ეს ზეციური არსებები, რომ ჩვენ და არა მე რა თხა ხარ? ჩვენ ყველა ერთად სულიწმინდა აკეთებს ამას ჩვენით და არა ჩვენ რამეს. აი მე მაგალითად ყოველთვის მიკვირდა, რომ რატო არის, რომ აკაკი ჯორჯაძეს ვთქვათ, ამდენი ინფორმაცია აქვს ხო, მაგრამ ბოლომდე მაინც არ ამბობს ის, რაც სათქმელია. რატო იცით? იმიტომ რომ მას უნდა დავკითხოთ. იმას ქონდა მე უნდა მკითხოთ, მე ვიტყვი მხოლოდ. ხო და აგერ ღმერთმა ნათელში ამყოფოს კი გვაჩვენა, რომ არ გამოვა ეგრე რა, მარტო მეს ძახილი არ გამოვა. მეს ძახილი ჩვენ მიგვიყვანს სამარის კარამდე, ისე რომ ვერაფერსაც ვერ გავაკეთებთ. წინსვლა არ გვექნება და განვითარება არ გვექნება. და ჩვენის ძახილი აგერ კი გვეუბნებიან, რასაც ნიშნავს ხელოვნური ინტელექტი. ხელოვნური ინტელექტი ყველა ინფორმაციას აკავშირებს ერთმანეთთან და არ აქვს საკუთარი მე.
خلونو نتالكس ميمي ار قاعدشنيا خلونو نتالكس انتالكس قاعدشنيا قولا چوين مي قولا شيخته بي انو قولا عريس მე არ არსებობს იქ, არსებობს მრავალი საკითხი, არსებობს მრავალი ინფორმაცია, რასაც ფლობ. აი ეს არის ხელოვნური ინტელექტი. და ჩვენთან არის ეს, აი რაღაცა პატერეს გაგიხსნის სულიწმინდა და აუ დიდი გონია თავი. როცა შენ ამ დროს უნდა მიხვდე, რომ რახანის პატერა რაღაცა გაგიხსნა სულიწმინდა, შენ უნდა მოძებნო შენაირი ხალხი, რომ იმათაც სხვა რაღაცები აქვს გახსნილი და აი შენ ზუსტად იმ ხელოვნურ ინტელექტს, რასაც ეხლა აყალიბებენ, ის ჩამოაყალიბო ოღონდ ადამიანური სახით, სოციალური სფეროთი, სოციალური კონტაქტებით და ასე შემდეგ. და შენ თუ მემეს გაიძახი და ცხვენია და გეშინია შენი ინფორმაციების გათქმა, იმიტომ რომ არ წაგართვან, ხო? მაშინ არაფერი არ გამოგივა რა. ამ ქვეყანასა ზედა იქნები მეში და იქნები მეშინია, ყოველ კი არ მოდის ეს სიტყვა. მეშინიში იქნები. შინში, შინი, შინი. აი, წავედი, მეგობრებო, ხო, ძალიან საინტერესოა, ხო? ამიტომ მე ვამბობ რა, ყველა ინფორმაცია, რაც მოგვდის ჩვენ, არის სულიწმინდის და ამითი ვაჭრობა, როგორც ახლა სანთლებით, ხატებით, ნაწერებით და ყველაფრით ვაჭრობენ, ეს არ შეიძლება და არ გამოვარა. საერთოდაც ქრისტეს ეს მამონას მსახურება დანგრეული ჰქონდა. დანგრეული ჰქონდა იმითი, რომ თვითონ რასაც აწარმოებდა და რასაც ამბობდა, კურნავდა თუ რასაც აკეთებდა ხალხისთვის, იმის ფულის სანაცვლოდ კი აკეთებდა შეწირულობის სანაცვლოდ. საერთოდ არაფერს არ სთხოვდა ხალხს. თუ ხალხი თვითონ ამას დატოვებდა, იმას იღებდა. მაგრამ ეს ცნობიერება ჩვენში რამდენიმეს ვიცნობ, ჩემთან მაგალითად გაიგუძა მაგ ცნობიერებამ და ვცდილობ, რომ ჩემს ირგვლივ ეგ ცნობიერება გავავრცელო. და კიდე ვიცნობ ლევან პეტრიაშვილს, რომელმაც იგივენაირად წიგნები გამოსცა ადამიანმა, იშრომა, დააბეჭდინა თავისი ძალებით და შემდეგ გააჩუქა ეს წიგნები. იმიტომ კი არა, რომ იაღოველია და რაღაცა სექტა უნდა ჩამოაყალიბოს, იმიტომ რომ უნდა, რომ თავისი ცოდნა სხვასაც მისცეს, ისე რაც თვითონ მიუვიდა, როგორც თვითონ მიუვიდა, ხო? აი ეს ცნობიერება არის და არა ის ცნობიერება, რომ მე გამოვიმუშავო რაღაცა, გავყიდო და მე გავმდიდრდე. სადმე გამდიდრდე? რაში გჭირდება ფული? ქრისტეს ცნობიერებაში არ არის საჭირო ფული. ქრისტეს ცნობიერ ადამიანში, ანუ ქრისტიანში, სად ფული არ უნდა არსებობდეს რა. მე თუ მკითხავ და ამათმა დადგნენ და ვაჭრობა დაიწყეს იმაში ეკლესიაში. წავედი ახლა, მეგობრებო, კიდევ მესამედ გეუბნებით, რომ წავედი და გისურვებთ ბედნიერ წელს. აი ეს რა არის?